მოსახლეობის უმეტესობას აქვს პირადობის ელექტრონული მოწმობა. საქართველოში ბევრმა არ იცის, მაგრამ არსებობს ელექტრონული ხელმოწერის მექანიზმი, ანუ შენ პირადობას სპეციალურ რიდერში თუ ჩადებ და კოდს აკრიფავ, ეგ ნიშნავს, რომ ჩათვალე, რომ ხელი მოაწერე. ეგ უკვე გვაქვს ახლა ქვეყანაში. რა შეიძლება მაგით გაკეთდეს? მთელ რიგ თემებზე სახელმწიფომ ყოველ ჯერზე რომ არჩევნები არ დააორგანიზოს, სადაც რაღაც უბანზე უნდა მიხვიდე. აი ამ შენი პირადობებით და კარტრიდერებით რომ მოგივა, რომ აი რაღაც 6 თვეში ერთხელ მაგალითად დაგროვდა და ქვეყანაში მთელი რიგი საკითხები. აი შვეიცარიაში მაგალითად 9 წელიწადში ერთხელ სტანდარტულად რეფერენდუმებია, ხო? ეხლა ჩვენ შეგვიძლია ეგ დავნერგოთ და ყველა საქართველოს მოქალაქემ იცის, რომ აი 6 თვეში ერთხელ რაღაცა საკითხებია, შეხვალ, წაიკითხავ და სახლში ან სამსახურში შეერთებ ამ რაღაცას, ჩადებ შენს პირადობის მოწმობას კარტრიდერში, შეიყვან შენ პირად კოდს, ანუ დაადასტურებ, რომ შენ ხარ და ხმას მიცემ ელექტრონულად ამ თემებზე, ანუ ეგ როგორი თემები უნდა იყოს, იცი? აი ქვეყნის მართლობის ბედი კი რო არ წყდება, არამედ აი მთელი რიგი რეგულაციები.